ტექსტ უმარს ვუხმოთ. ამავე საკითხზე უნდა ვისაუბროთ პრინციპში. ჩვენ კოტე ჩაჩბაია რელიგიის მკვლევარი შემოგვიერთდება, თუმცა გარედან შევაფასებთ ამ ყველაფერს. დეკანოზი მაინც წევრია სამღვდელო პირია და კოტესთან ერთად შევაფასებთ ცოტა გარედან. თუ შემოგვიერთდებით, უკვე შემოგვიერთდებით ჩვენთან ერთადაა. და პრინციპში ის კითხვა, რაც ბოლოს დაუსვით დეკანოს, შეგვიძლია დაუსვათ კოტესაც. მადლობა, რომ მოხვედით სტუდიაში. ვის ინტერესში შედიოდა ეს ყველაფერი? თქო, ვკითხეთ დეკანოს ილია ჭიღლაძეს და თქვენც მინდა რომ ვკითხოთ აკვირდებით მოვლენებს გარედან. გარედან რა ჩანს და როგორ ჩანს? საკმაოდ რთულია. ეხლა ვისაუბროთ ვის აწყობდა ასე ვთქვათ განვითარებულ მოვლენები, რადგან ორი წლის დაგვიანებით გააკეთა მეუფე იაკობმა ეს განცხადება ფაქტობრივად, როგორც თუ მის სიტყვას ვენდობით. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ უკვე წლებია, რაც საპატრიარქოს ირგვლივ სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფები ცდილობენ თავიანთი გავლენის მოპოვებას და რადგან უკვე ახლოვდება დრო, როცა ახალი ხელმძღვანელი უნდა ყავდეს საქართველოს ეკლესიას, ბუნებრივია ყველა ჯგუფს სურს თავისი გავლენა განემტკიცოს. თუმცა კონკრეტულად ვინმეზე ესე ხელის დადება ალბათ გაჭირდება, თუ თავად მეუფე იაკობი არის საუბრებს ამაზე. ყველაზე მეტი კითხვა დაისვა წერილის ირგვლივ, რომელიც ეკუთვნის ციანდის საქმეში ბრალდებულ სამღვდელო პირს, მამალოზის წერილზეა საუბარი და ჩვენ მოვისმენთ სხვადასხვა შეფასება, რაღაცა ეკლესიო ბედუკაძეობა, შეგუძრა პურში არ შეიშვება და ასე შემდეგ. რა შეიძლება ეწეროს ასეთი ამ წერილში, რამაც შეიძლება გადააყირაოს საეკლესიო წყობა და მაგალითად გუში ნიკა გვარამია გვეუბნებოდა საერთოდ, რომ რიგი მიზეზებია, რის გამოც არ შემიძლია გავასაჯაროო წერილის შინაარსი. რა არის ასეთი ამ წერილში? პირველმაც თავი შეიკავა ამ წერილის გასაჯაროს. ხო, რა ნაწილებზე არის საუბარი და არა მთლიანი შინაარსი? ჯერჯერობით მხოლოდ ჭორების და მითქმა-მოთქმის დონეზეა ეს ყველაფერი, მაგრამ როგორც თავად მამალაძე და მისი ოჯახის წევრები აცხადებდნენ, აქ იყო, რაც ღიად ითქვა, აქ იყო კორუფციულ სკანდალებზე და გარკვეულ ფინანსურ მითვისებაზე, თანხების მითვისებაზე საუბარი. ამის იქეთ რა შეიძლება იყოს, ამაზე ალბათ თავად უნდა ისაუბრონ, თუმცა გარკვეული პირების მიმართ ეს ეკლესიის დამცველის მანტიის მორგება, იგივე მეც უყურე გვარამიას ეტრეს გუშინ, ესეც საკმაოდ საეჭო და უბრალოდ პოზის მორგებას გავს. და ფინანსურ საკითხებზე არ მგონია რომ ტელევიზიას თავი შეეკავებინათ, თუ მხოლოდ ამ პრობლემებზე იქნებოდა საუბარი. გაცილებით ხო მოლოდინი არის, რომ გაცილებით უფრო მძიმე იქნება. რა საფრთხე შეიძლება მოყვეს ზოგადად აი ამ წერილის გასაჯაროებას, იმიტომ რომ რაღაც არის მოლოდინი, რომ მაინც სადღაც გაჟონავს? თუ ეს ძალიან სკანდალური იქნება ინფორმაციის შემცველი, რა თქმა უნდა შეიძლება იყოს რომელიმე სასრულო პირის, მაღალი სასრულო პირის დისკრედიტაციის შემცველი ინფორმაცია, რაც საბოლოო ჯამში სულ დაისახება ეკლესიის ავტორიტეტზე მოსახლეობაში. ეს შეიძლება იყოს ალბათ საბოლოო შედეგი. ის რაც ხდება ეხლა საზოგადოებაზე, როგორ აისახება თქვენი აზრით ამ წერილის გამოქვეყნების გარეშე? ისე სანამ ამ კითხვას უპასუხებს კოტე, დღეს ივანე ბაკურაძე ხალხში გავიდა ჰეშტეგს საინტერესებს ყოველ მოსახლეობა რას ფიქრობს და გამოკითხვა ჩაატარა ქუჩის. თუ მზადაა ეს ვიდეო, მე მინდა რეჟისორს ვთხოვ, შენთან ერთად მოусმინოთ. ნუ ბუნებრივია, მოკლე გამოკითხვა არა, სახავს ამ სრულიად მოსახლეობის ინტერესს. ემპირიულად და სრულიად კვლევა არ არის, მაგრამ რაღაც განსხვავებული შეგვიძლია მოусმინოთ, შენთან ერთად მოусმინოთ და იქიდანაც მეორე კითხვები გვექნება ნახოთ ვიდეო. შემთხვევითი გამოკითხვის პრინციპია, ამიტომ ნახოთ რას ამბობენ. წავედით, ნახეთ. საპატრიარქოში მიმდინარე მოვლენებს თუ აკვირდებით, თქვა რა გაგიგიათ ამის შესახებ? ცოტა არასასიამოვნო ამბებია, მაგრამ რატომაც არ ჯერა. თქვენზე ფაქტები როგორ აისახება, თქვა რას მეტყოლებს ის ფაქტები, რაზეც ტელევიზიაში ყველაზე ხშირად ამბობ? მეტყოლებს, რომ ებძვიან მართლმადიდებლობას. ჩვენ წუხელ უყურებდი ტელევიზორს და ცუდადაო და მნაირი და მე იქ შეხრა შემოხრა იწება და იგი თანამდებობაზე გასულა და როგორ შეიძლება საპატრიარქო იმაზე ღმერთის იდეას არწმუნებდა, მე მაგათთან მიკვიცა. ზოგი ბრაზდება იმის არმოს, როგორ შეიძლება ღმერთის იმაზე, რომ ერთი მეორეზე ეგია, მე გევიდე სათავეში ბილის გამს და რაფერს აღფერ რა შეიძლება ღმერთის არწმუნებდა და ყველამ უნდა ვიცამოთ ღმერთი და ვინცომ ჭკვიანია და ვინც გაგებულია, იმან უნდა ეუფლოს და რაც ხა ვინცომ არის და ბალფენებს რაც ხა იყო და შემფენებს. ვარ ყოფილი და ესახება ჩემზეს და ალბათ ნებისმიერ მოქალაქეს რა. რატომ უნდა იყოს მოსაწონი ასეთ საქციელ პატრიარქზე და პირისპირო რა. მისი განაგდება ესე თქვა თუ ხეშად რო თქვა და რაც
ამ თანამდებობისთვის ბრძოლა, რა ვიცი, არ არის ამოსაწონი არც ერთი ადამიანი. ილია მეორე არის საქართველოს мама, გადამჩენელი და ამაზე როგორ შეიძლება მაგაზეთ რაღაცას ვიღაცამ რაღაცას თქვა. ყველამ უნდა დაისაჯოს ჩვენი ქართული ერის ამ მე-20 23 საუკუნეში мама რა, мама დაპირისპირება ყოველთვის იყო, ყოველ საუკუნეში იყო და ჭერაობის დონეზე არ უნდა დიოდეს ეს საკითხები. უნდა წლებოს და საპატრიარქოში ხემზანდების მიერ რუსეთის გავლენა რა თქმა უნდა დღეს დიდია. ჯერ კიდევ საპატრიარქოშიც იყვნენ ძველი გეგებიჩინიკები შემორჩენილი. აი ერთ მორწმუნეების სახელით რუს არც ერთ მორწმუნეს არა არაფერი არ აქვს მაგას უნდა სარწმუნებასთან. რუს ღმერთმა ყველაფერი მიცა სიმძიმის გარდა. მე არ მჯერავს რომელიმე შეთქმულება ყოფილიყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე დიდად მომწონს პატრიარქი და ვაფასებ და გულისყურით უსმენ ყველა მის გამოსვლას. ჩვენ დაუბრუნდით ეთერში და მოსახლეობა რაღაც განსხვავებული აზრები აქვს, თუმცა ერთი აზრი არის საერთო ყველასთვის, რომ ილია მეორე არის უმნიშვნელოვანესი ადამიანი მათი ცხოვრებისთვის და მასზე შეხება როგორც პირდაპირ ასე ირიბი რაღაცა წარმოუდგენელია მოსახლეობის. აი ეს ნდობა, რომელიც ამ ინსტიტუტს აქვს, შეარყია თუ არა იმან რაც ხდება ქვეყანაში და რა ვიცი, როგორი რეაქცია შეიძლება მოყვეს ამ ყველაფერს? ხო, როგორც კვლევები გვიჩვენებს, გარკვეულწილადში სკანდალმა იმოქმედა ეკლესიის რელიგიაზე, თუმცა ჩემი აზრით ეკლესიის ავტორიტეტი ძირითადად აღდგომილია თავად ილია მეორის პიროვნულ ქარიზმაზე და იმ ავტორიტეტზე, რაც მან აწლოვლების განმავლობაში მოიხვეჭა. ასე აქედან გამომდინარე, ჯერჯერობით შეუძლებელია ეკლესიის რეიტინგის თუ მისი მნიშვნელობის ვარგნაზე ვისაუბროთ, სანამ ილია მეორე არის მისი ხელმძღვანელი. თუმცა ილია მეორის შემდგომ მე ვერ ვხედავ იერარქებს შორის ისეთ, ვთქვათ, ქარიზმატულ ფიგურას, რომელიც შეძლებდა მის მსგავსად მიეღო პოლიტიკურ პროცესებში და ზოგადად სოციალურ ცხოვრებაში ეთამაშა ისეთ მნიშვნელოვანი როლი, როგორცაც ილია მეორე ასრულებს დღევანდელ დღეს. მოსაყდრეების საკითხი იყო ძალიან აქტუალური, მათ შორის აი ეს ბოლო სკანდალიც ერთ-ერთი უკავშირდება პატრიარქის მოსაყდრის დანიშნაში, ხელისუფლების შესაძლო კვალს ამ პროცესში და ასე შემდეგ. თქვენ როგორი შეფასება დაგჭირდათ, რამდენად ღია და სამართლიანი იყო პროცესი, რომელიც ვითარდებოდა საპატრიარქოში? როგორც мама ილიამ აღნიშნა, რა თქმა უნდა, ნებისმიერ ხელისუფლებას სურს, რომ გავლენა ქონდეს ეკლესიაზე და ეს უახლეს საქართველოს ისტორიაც ამას ადასტურებს. თუმცა ეს პროცესი ამჟამად რა თქმა უნდა არ ყოფილა საჯარო, თუმცა ილია მეორეს ჰქონდა აბსოლუტურად უფლება და შეეძლო კიდევაც ამ წესით დანერგინა თავისი მოსაღდრეშიო. რა იქნება მომავალში, იქნება თუ არა ის სამომავლო პატრიარქი, ეს ჭორები და ასე ვთქვათ დაპირისპირება ეპისკოპოსებს შორის რეალურად რომ ვთქვათ ნაკლებ გავლენას ახდენს მოსახლეობის ყოველდღიურ ცხოვრებაზე და ეს სკანდალები გაუთავებელი, რასაც ზოგიერთი მედია საშუალება გვთავაზობს და გარკვეული პერიოდულობით ასე ვთქვათ აქცენტირება ხდება ამ საკითხზე, უბრალოდ ჩემი აზრით გადაფარავს სხვა სოციალურ საჭიროებებს, რაც გაცილებით აწუხებს რიგით მოქალაქეს, ვიდრე ეპისკოპოსებს შორის რაღაც თანამდებობის გამო დაპირისპირებები. უნდა ქონდეს თუ არა სინოდზე უნდა კითხოთ. უნდა გამართულიყო აქამდეც უკვე სინოდის ხდომა და დღეს ანდრია ჯაღმაიძემ თუ არ ვცდები ანდრია ჯაღმაიძის კომენტარი იყო, რომ წლის ბოლომდე აუცილებლად შედგება სინოდის ხდომა. უნდა ქონდეს თუ არა იმედი და მოლოდინი, რომ აი სინოდის ხდომაზე რაღაც გაირკვევა და უფრო მეტი ნათელი მოეფინება იმ ამბავს, რაც ახლა ტრიალებს, იმიტომ რომ ურთიერთ გამომრიცხავი ამბები გვესმის და უამრავი სხვადასხვა მიზეზი და არგუმენტი, რაც მოსახლეობასაც აბნევს და მე პირადადაც დაბნეული ვარ, ვერ დალაგდა ჯერჯერობით სურათი კარგად რა ხდება. რა რისი მოლოდინი უნდა ქონდეს და სინოდზე რო გითხრათ? საკმაოდ რთული შემთხვევა ეს კორეპისკოპოს იაკობის განცხადება, იქიდან გამომდინარე რომ მიუხედავად იმისა რომ ის საკუთარი სურვილით ასე ვთქვათ გათავისუფლდა თანამდებობიდან, შინაარს მისი განცხადებები არც თავად არ გამეჯუნია და არც საპატრიარქო დღემდე არ გამეჯუნია. და ეს უნიშნელოვანეს თანამდებობაზე რჩება, არის კიდევ წინამძღვარი ბოდიში. დიახ, ეპისკოპოსად რჩება კლავაც, მაგრამ აქ ცოტა უხერხული მომენტია, საპატრიარქო რომ გაემეჯნოს მისი კორეპისკოპოსის განცხადების შინაარს, ფაქტობრივად ტყუილში უნდა ამხილოს საკუთარი ერთ-ერთი ყველაზე მაღალი იერარქი და არ ვიცი როგორ გაართმევენ თავს ამ უხერხულ მომენტს, თუმცა სინოდი უკვე თითქმის ერთ წელიწადია არ შეკრებილა და ამის გარდა კიდევ დაგროვდა უამრავი მნიშვნელოვანი საკითხი, იგივე უკრაინის ავტოკეფალიის საკითხის განხილვაც, რაც განაპირობებდა ალბათ გარკვეულწილად ამ გაჯანმრთელებას სინოდის მოწვევისა. ან ჩვენ გვაქვს ახლა ორი ვარიანტი, ხო, რომ საპატრიარქომ არ უნდა თქვას, რომ
ცილის მწამებელია, მისი ერთ-ერთი ყველაზე მაღალი იერარქია, მაგაზე მაღლა მხოლოდ პატრიარქია ხოს წოდებების თვალსაზრისით. ან ცილის მწამებელია, ან მართალს ამბობს ორივე შემთხვევაში, ან ეპისკოპოსს უნდა განკვეთოს, ან საკუთარ თავს უნდა დასაჯოს, რას ველით რო გითხრა და შეგვიჯა. ალბათ რაღაც შუალედური ვარიანტის გამონახვა იქნება, რომ ან ვერ გაიგო ისე როგორც როგორც უცხრეს და რაღაც მსგავსი, ხო? ანუ არველ რადიკალური გადაწყვეტილებები ზოგადად განკვეთა ან მსგავსი ილია მეორის მართველობისთვის ნაკლებად არის და მახასიათებელი მით უმეტეს მისი ერთგული ადამიანების მიმართ და ამიტომ ესე რადიკალურ ნაბიჯს. თუმცა ზიადის ერთგულების განკვეთა გვახსოვს. თუმცა შინაარს ალბათ მეტნაკლებად ირიბად მაინც გაიმიჯნებიან ხელისუფლებასთან დაპირისპირების კონტექსტში. ბოლო კითხვას დაგისვათ და ძალიან მოკლედ მიპასუხოთ. შეიძლება თუ არა აი ამ პროცესებმა, რასაც ორი დღე ვადევნებთ თვას, განსაზღვროს რაღაცნაირად ბედი ეკლესიის და როგორ ხედ, როგორ წარმოგიდგენიათ აი ეს ეკლესიის ბედზე საუბარი ჯერჯერობით რთული, ამაზე ალბათ მომავალი პატრიარქის როლი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მისი ბედის განსაზღვრისთვის, თუმცა საომავლოდ თუ კი გაგრძელდა მსგავსი კრიზისული ვითარება, ბუნებრივია დადებითად ერთ-ერთ შემთხვევაში ვერ აისახება საბოლოოდ მის მომავალზე და ბედზე საქართველოში. დიდი მადლობა კოტე ჩაჩიბაია, რელიგიის მკვლევარი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად ამ საღამოს.